ვაიმე, ეს რა არის? რაღაცა გაუშვა. მანქანის ქვემოთ. ო, მე მგონი ისევ კონდენსატია. ისე ის იქნება, წყალი იქნება ისე. შევამოწმე სანამ წამოვიდოდი ქვედასავალი ნაწილები ყველაფერი და წესრიგშია მithres იდეალურადო და რაღაც კონდიციონერის წყალს უშვებს და საიდან და რატო ვერ გავიგე. ანუ კონდიციონერი არ გვაქვს ჩართული. ვაიმე, ახლა მივდივართ სტამბოლში, სტამბოლში. წესით ამ ვიდეოების გადაღება ამას ევალება, მაგრამ ყოველ დღე გვიწევს ჩაბარგება, აბარგება. აბარგება, ჩაბარგება, აბარგება, ჩაბარგება. ეს მაგარი და ჩაგრულია. ხან რას მიედება, ხან რას მიებრეხვება. რა ლამაზი საბურავებია. ამბოლიდან წამოვიღე. ჩვენი სპონსორია პანუოცო, ტაბლა და ასე შემდეგ. PSP. მალე რა სიკვდილ სოფელი მოგეწოდა? ძალიან, თან ტბაც აქვს და რა ლამაზია. ისე უცებ დასცო რომ გამოვხტები, თან ისეთი ფეში წვიმა წამოვიდა რომ აი ესეც არ მოველოდი. რა ხე? გაგვიწვიმდა გზაში. ნიკას უნდა ფეხსაცმელები რო აიღოს და ემე რა გააკეთა? ღმერთო! ეს დავამაგრე, ეს არის ცეცხლმაქრე. ვიყიდე ხოფას ბაზარში. Starbucks-ის ყავა ვიპოვე, ესე შუშის შეფუთვებში. აი ამ Starbucks-ის. ეს Starbucks-ი მეგონა მე, Starbucks-ში რო აქვთ. გაანჯღრიეთო სანამ დალევთო და. ულამაზესი შეფუთვაა. წარე აქვს. ეს ყავას ვერ შემაყვარებს, მაგრამ ძალიან საყვარელობა მოფიქრება. შენც გასინჯე ნიკა. სადღაც მიკარგულში გავჩერდით, სიმინდი შევუკვეთეთ, იმიტომ რომ გარეთ დავინახეთ, რომ იქ სიმინდს ამზადებენ. თურქული ჩაი, კუბიკები, შაქარი. მე ვიყინები. იყინები და ჩაგეცვა. აი ჩვენ გვაცვია თბილად. მგემრიელი ჩაია. ლაშას მოვუტანეს ეს. გრილზე შემყვარი რაღაცეებია. ესე? ჩემი და ნიკას ვეგეტარიანული რაღაც გორმეო თუ რაღაც ქვია მე მგონი, მაგრამ ეს სიმინდი არის. გემრიელესი. ფასიან გზაზე შევედით და 130-ია დაშვებული. 130. რაც ეს მანქანა მყავს პირველად დამიწერა, რომ საწვავი თავდება. ანუ მასე ცოტა ბენზინი არც არ დამიტოვებია, რომ აენთო საწვავის ჩეკი. 10 საათი თუ რამდენი ხანია გზაში ვართ. 500 რაღაცა კილომეტრი გავიარე და ისე ჩამომეცალა, რომ ვერც გავიაზრე. იმედია ხვალ ამ მანქანას პარკინგიდან ავიყვან ბენზინ გასამართამდე. ნიკა კითხულობს ჩემი ჩემოდანი სად არისო ერთი წამი. შემოსულები ვარ და ჩაბარგებულები და ერთი 20 წუთია.